მოგესალმებით, თქვენ უსმენთ ლელიანის სათემო რადიოს. მე ვარ ნანა ნერსეზაშვილი და ჩვენი სტუმარია ტასო მოდებაძე, სამოქალაქო აქტივისტი. დღევანდელი შეხვედრის თემაა რა როლი აქვს სამოქალაქო აქტივიზმს ქვეყნის განვითარებაში. მოგესალმებით, ტასო. მოგესალმებით, მიხარია რომ ამ თემაზე გადაცემის გაკეთება გადაწყდა და ვარ ამ გადაცემის სტუმარი, მაქვს იმედი რომ საინტერესო საუბარი გამოგვივა. მეც იმედი მაქვს და ეჭვი არ მეპარება ამაში და ჩვენი პირველი კითხვაა, რას ნიშნავს შენთვის სამოქალაქო აქტივიზმი და როგორ ფიქრობ, რატომ არის მნიშვნელოვანი რომ თითოეული ადამიანი იყოს ჩართული საზოგადოებრივი პრობლემების მოგვარებაში? სამოქალაქო აქტივიზმი არის პროცესი, როცა ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი მონაწილეობს სოციალური საკითხების მოგვარებაში. აქტივიზმს შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა ფორმა, ეს შეიძლება იყოს ცვლილებებისთვის ადვოკატირება, სხვადასხვა ინიციატივაში მონაწილეობის მიღება, თუ საჯარო დისკუსიებში ჩართვა. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ყველა ადამიანი შეძლებისდაგვარად იყოს ჩართული საზოგადოებრივი პრობლემების მოგვარებაში, რადგან მგონია, რომ კოლექტიური ძალისხმევა ხელს უწყობს საჭირბოროტო საკითხების მოგვარებას უფრო მოკლე დროში და ნაკლები დანახარჯით. კი, ნამდვილად გეთანხმებით. შეგიძლია გაგვიზიარო რაიმე მაგალითი, როდესაც სამოქალაქო აქტივიზმმა გამოიწვია ხელშესახებით ცვლილებები საზოგადოებაში? სიამოვნებით გაგიზიარებთ წნორელი ახალგაზრდების მაგალითს, რომლებმაც წლების წინ გადაწყვიტეს, რომ თავიანთი პატარა ქალაქი გაიხადათ უფრო საინტერესო საცხოვრებლად სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის, მათ შორის განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, რადგან როცა სტუდენტობის პერიოდში უკან დაბრუნება უხდებოდათ ხოლმე არდადეგების დროს, მიჩვეულები რომ დიდ ქალაქში სხვადასხვა საინტერესო აქტივობებში მონაწილეობას იღებდნენ, ეს თავიანთ ქალაქში არ ჰქონდათ და გადაწყვიტეს, რომ მეგობრებთან ერთად გაეკეთებინათ ცოდნის კაფე, ესე დაარქვეს, მერე უკვე თავიანთ შეხვედრების ადგილს, ან ცოდნის კაფე უნდა ყოფილიყო სივრცე კაფესთან ერთად, შეხვედრების, შეკრებების, სხვადასხვა საინტერესო ღონისძიებისთვის მოსაწყობის სივრცე, სადაც დაპატიჟებდნენ ცნობილ ადამიანებს, მწერლებს, მომღერლებს, გამართავდნენ სხვადასხვა საინტერესო თემაზე დისკუსიას, იქნებოდა ცოდნის გაზიარების შესაძლებლობები. ისე მოხდა, რომ ამ ადამიანებმა წლებთან ერთად 60 პლუს ასაკის ადამიანებსაც დაუჭირეს მხარი, დაარსეს ორგანიზაცია, ცოდნის კაფე საერთოდაც სახალხო დაფინანსების შედეგად და დიდი ძალისხმევის შედეგად აშენდა და დღეს მე ვეძახი ხოლმე, რომ წნორში არსებობს მოკლედ ოაზისი უდაბნოში, ნამდვილად ასე გამოიყურება ცოდნის კაფე ადგილზე. ეს ადამიანები ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ და განსაკუთრებულად გულშემატკივრობ მათ. მე ვიყავი წელიწადნახევარი მათი გუნდის წევრიც და ეს ჩემს საქმიანობაში მოკლედ საამაყო პერიოდი არის. ასევე მახსენდება მრაჭველი ახალგაზრდა ეთო არსანიძე, რომელმაც თავის მუნიციპალიტეტში, ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა მოაგვარა, არ ყავდათ რიანომობილი, ეს სერიოზულ პრობლემას უქმნიდა ადამიანებს, რომლებსაც სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემები ექმნებოდათ და არ ჰქონდათ საშუალება, რომ დროულად, თქვათ, გადასულიყვნენ ან საავადმყოფოში, ან აღმოეჩინათ სამედიცინო დახმარება. მან თავის მეგობრებთან ერთად მოამზადა პეტიცია, მიმართეს ადგილობრივ თვითმმართველობას, საკმარისი ხელმოწერები შეაგროვეს და ამბროლაურის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობამ დანიშნა ეს რიანომობილი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო, რომლის მოგვარებაც ზუსტად აი ამ ფორმით შეძლეს. მახსენდება ჩემი საკუთარი ისტორიაც წლების წინ, ჩემ სოფელში, სოფელ გიორგეთში ბიბლიოთეკის სამკითხველო სივრცე მოვაწყვეთ ძალიან მინიმალური დანახარჯებით და ადამიანებს იქ მაცხოვრებელ ახალგაზრდებს მივეცით საშუალება, რომ თან ახალი წიგნებით, ახალი გამოცემებით შეგვეტანა და თან ადგილზე საინტერესო ღონისძიებების მოწყობის შესაძლებლობაც გაჩნდა. გარდა იმისა, რომ თქვათ წიგნი კარგ გარემოში შეეძლოთ რომ წაეკითხათ. ასევე მახსენდება როგორ გავაკეთეთ მე და ჩემმა მეგობრებმა წლების წინ ყოფილი პოლიციის შენობაში წინასწარი დაკავების იზოლატორი, როგორ გადავაკეთეთ მშვიდობის კორპუსის გრანტით ახალგაზრდულ სივრცეთ და იქ რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან საინტერესო ახალგაზრდული ღონისძიებები ეწყობოდა, ფილმის ჩვენებები, ტრენინგები, თემატური ტრენინგები, შეხვედრები, მასპინძლობდით საინტერესო ადამიანებს სხვადასხვა თემაზე და იმ პერიოდში ბევრი ახალგაზრდა, მათ შორის თინეიჯერები, რომელსაც ბევრი გამოწვევა აქვთ, თუნდაც ასაკობრივი, ამბობდნენ, რომ ეს ადგილი სახლზე მეტადაც კი გვიყვარს და არის ერთგვარი თავშესაფარიო.
კიდევ ჩვენი მუნიციპალიტეტი, ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი ეთნიკურად ძალიან ჭრელი მუნიციპალიტეტი არის და კულტურათა შორისი ურთიერთობების გაღრმავების მიზნით გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა საფეხმავლო ტურები თუ საქალაქო ტურები, იმისთვის რომ ერთ გარემოში, მოკლედ მოგვეხერხებინა დამეგობრება ერთმანეთთან და იმ სტერეოტიპული წარმოდგენების და განწყობების დამარცხება, რაც არსებობდა სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფში. და ამან ძალიან დიდი შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ მახსოვს, რომ ოსი, აზერბაიჯანელი, სომეხი, ქართველი ახალგაზრდები ზოგიერთი მათგანი ერთმანეთს საერთოდ პირველად ხვდებოდა და არ ქონდა მანამდე გამოცდილება, რომ სხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთან დამეგობრებულიყო. და ეს ადამიანები დღემდე აგრძელებენ ურთიერთობას და ვფიქრობ, რომ ისინი ეხლა ბევრი ჯანსაღია მოქალაქეები არიან, უფრო ტოლერანტულები არიან და რაღაც კარგს მატებენ ამ ქვეყანას. ბევრი მაგალითი არსებობს, რამაც დამარწმუნა, რომ აი პატარა ჯგუფებს და ადამიანების გაერთიანებას შეუძლია ძალიან მასშტაბური ცვლილებების გამოწვევა. ასო მადლობა ამ საინტერესო ისტორიების გაზიარებისთვის და გეთანხმები და ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის ზუსტად იმის გახსენება, რომ თქვენს მიერ მშვიდობის კორპუსის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში, რომელიც სივრცის რეაბილიტაციაც გააკეთეთ, არაერთხელ ვისარგებლეთ ჩვენმა ორგანიზაციამ და ვახორციელებდით იქ სხვადასხვა ტიპის ტრენინგს, შეხვედრას, გაცვლით აქტივობას, ჩვენ ვესწრებოდით თქვენს მიერ დაორგანიზებულ ფილმების ჩვენებაზე, ჩვენ ახალგაზრდებთან ერთად და ნამდვილად გეთანხმებით, რომ ბევრი ახალგაზრდა დღემდე აგრძელებს მეგობრობას. მინდა აქვე ვახსენო, რომ ამ პროექტის განხორციელებაში მშვიდობის კორპუსის მოხალისესთან ერთად, რომელიც დაგვეხმარა, რომ საპროექტო განაცხადი თუნდაც ინგლისურად მოგვემზადებინა და გაგვეგზავნა მშვიდობის კორპუსში, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობაც იმ დროინდელი ძალიან აქტიურად დაგვეხმარა და ვფიქრობ, რომ ესეთ პატარ-პატარა ინიციატივებს და რესურსების გაერთიანებას შეუძლია სერიოზული ცვლილებების გამოწვევა საზოგადოებაში. დღეს ეს სივრცე არსებობს და კვლავ გამოიყენება და კვლავ ფუნქციური არის, ამიტომ ძალიან მახარებს. კი, და ყოველთვის წლების განმავლობაში ჩვენ სიამაყით ვაცხადებდით ხოლმე, რომ საუკეთესო პრაქტიკა გქონდა ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობის და მჯერა, რომ ამ თანამშრომლობას ისევე ისე აღვადგენთ და გრძელვადიან პერსპექტივაში ვითანამშრომლებთ. უბრალოდ სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ იქ სადაც არის ადგილობრივი თვითმმართველობა, აქტიური სამოქალაქო საზოგადოება, მათი ერთობლივი თანამშრომლობა გაცილებით უკეთეს ცვლილებებს ქმნის და ზრდის ცხოვრების ხარისხს, ვიდრე ცალ-ცალკე და დამოუკიდებლად განხორციელებული აქტივობები. ამიტომ ჩემი შემდგომი კითხვა იქნება, როგორ შეიძლება ადამიანები ჩაერთონ სამოქალაქო აქტივიზმში, მათ შორის ახალგაზრდები. ვგრძნობ, რომ გააქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით, ძალიან ბევრი ახალგაზრდასთან გიურთიერთობია და ვფიქრობ, შენი გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. კი ბატონო, მოკლედ ადამიანს რომელსაც უნდა რომ თავის გარშემო რაღაც შეცვალოს უკეთესობისკენ, მას შეუძლია რომ ძალისხმევა არ დაიშუროს. ადგილზე ჩვენთან ლაგოდეხშიც არაერთი ორგანიზაცია არის, არსებობენ სკოლები, რომელთაც სხვადასხვა სასკოლო კლუბები აქვს, თუნდაც სამოქალაქო განათლების კლუბები, ეკო-კლუბები და ახალგაზრდებს შეუძლიათ რომ გაწევრიანდნენ ამ კლუბებში და აქტიურად იყვნენ ჩართულები სასკოლო პროექტების განხორციელებაში. თვითონ ადგილობრივი ორგანიზაციების მოხალისეობაც შეუძლიათ მათ და ჩვენ ლელიანის ზრდასრულთა განათლების ცენტრს ამის არაერთი მაგალითი გქონია ახალგაზრდები მოხალისეობრივად თუნდაც როგორ აორგანიზებენ სხვადასხვა სათემო ღონისძიებას ან ჩვენს მიერ დაგეგმილ ღონისძიებაში როგორ იღებენ მონაწილეობას, ვითვალისწინებთ მათ ინიციატივას, თუნდაც სათემო რადიოს შექმნის პროცესში პირველ რიგში სწორედ ახალგაზრდებს უკითხეთ თუ რა რუბრიკები გაგვეკეთებინა და უახლოეს პერიოდში ძალიან საინტერესო გადაცემას მოვამზადებთ ახალგაზრდულ საჭიროებებზე, გამოწვევებზე და ამას უშუალოდ ახალგაზრდები მოკეთ წაიყვანენ ამ პროცესშიც ახლა მომზადების ეტაპზე არიან და განსაკუთრებულად მახარებს რომ ადგილზე მაცხოვრებელი ახალგაზრდები არსებულ რესურსს აი ასე ეფექტურად იყენებენ. მათ შორის შეიძლება რომ ახალგაზრდებმა თვითონ დააორგანიზონ თქვათ დასუფთავების აქციები თავენ სოფელში თუ კი რაიმე ესეთი გარემო არის შეიძლება უბრალოდ სოციალურ ქსელში სხვადასხვა აქტუალურ საკითხზე დაწერონ პოსტები, გააკეთონ ბლოგი მაგალითად და ისაუბრონ თავიანთთვის საინტერესო საკითხებზე, რაც ეს ხელს შეუწყობს, რომ
ამაღლდეს ცნობიერება თუნდაც თქვათ მათ ასაკობრივ ჯგუფში. სკოლების მაგალითზე მინდა ვთქვა, რომ არიან ძალიან კარგი სამოქალაქო განათლების მასწავლებლები, რომლებიც ცდილობენ, რომ აი ამ სასკოლო კლუბების აქტივობებში ახალგაზრდები ჩართონ და ვიცი რომ სულ უფრო მეტი ახალგაზრდა იღებს ამ ყველაფერში მონაწილეობას. თვითონაც როცა რაღაცას აორგანიზებს, ძალიან დიდ мотивაციას გაძლევს, თავს გრძნობს საჭიროდ, უცბად ხვდები რომ შეგიძლია რაღაც შეცვალო და ამას მართლაც ვთვლი. ეხლა მახსენდება აფენის ერთ-ერთი სკოლის სამოქალაქო განათლების მასწავლებლის მონათხრობი, რომელმაც თქვა, რომ აი სამოქალაქო განათლების კლუბში მოკლედ გარემოსდაცვის საკითხებზე გქონდა პროექტიო და ამან ანუ ისეთი შედეგი გამოიღო, რომ მომართეს, რომ მასწავლებელო აი რაღაც აფენის ხიდი, რომელიც ახლა კეთდება, იქ ძალიან ბევრი ნაგავი ეყარა და ისა მოდი დავასუფთავოთ და მაშინ მივმართეთ ადგილობრივ თვითმმართველობასა და ბავშვების აი ამ ინიციატივის შედეგად ეს ადგილი გასუფთავდა თან მეორე დღესვეო. ანუ ეს ხო პატარა რამე არ არის, გვეჩვენება რომ თითქოს ძალიან უმნიშვნელო ფაქტია, მაგრამ სიამოვნებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. ნამდვილად გეთანხმებით ახალგაზრდები ამით გარემოზე ზრუნვას სწავლობენ, რაც ასე მნიშვნელოვანია არა მარტო სამყაროსთვის, არამედ თითოეულ ჩვენთაგანისთვის, რომ ჯანსაღი გარემო იყოს ჩვენს გარშემო. აგრეთვე შემდგომი კითხვა იქნება, რადგან აქტივიზმზე ვსაუბრობთ, რა გამოწვევების წინაშე დგანან დღეს სამოქალაქო აქტივისტები. ვიცით ქვეყანაში რა მდგომარეობაც გვაქვს, რამდენ სირთულესთან გვიწევს გამკლავება და რამდენად რთულია ქალი აქტივისტებისთვის არსებული გარემო. როგორ უნდა გადალახონ მათ ეს დაბრკოლებები, რომელიც არაერთია ჩვენს წინაშე. სამოქალაქო აქტივისტები ხშირად აწყდებიან გამოწვევებს, მართლაც ასია, განსაკუთრებით პოლიტიკურ საკითხებზე აქცენტირების დროს ისინი დეზინფორმაციის სამიზნეები ხდებიან, განსაკუთრებით თუ კი ისინი ქალები არიან და ვიცით რომ გენდერული დეზინფორმაცია თანამედროვე სოციალურ მედიაში განსაკუთრებულ პრობლემას წარმოადგენს ქალებისთვის. საზოგადოებაც ესეთი აქტიური ქალების მიმართ არის განსაკუთრებულად შეუწყნარებელი, რადგან არსებობს რაღაცა სტერეოტიპული დამოკიდებულება, რომ ქალი არ უნდა იყოს ისეთივე აქტიური, როგორც მაგალითად მამაკაცი, თუნდაც გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე ქალები ნაკლებად უნდა ინიშნებოდნენ და აი ესეთი რწმენა წარმოდგენები ნამდვილად ხელს უშლის ქალ აქტივისტებსაც. ასევე საზოგადოების წევრები ხანდახან, როდესაც ისმენენ ისეთ თემებზე ინფორმაციას, რა პრობლემების წინაშეც თვითონ არიან, აი ეს მიუღებლობის მომენტი აქვთ ხოლმე და განსაკუთრებული სიმკაცრით გამოირჩევიან, მათ შორის სოციალურ სივრცეში, თუ კი ვთქვათ, საუბრობენ ქალი აქტივისტები ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე, სექსუალურ შევიწროებაზე და ხშირად ისევ მე ქალები ხდებიან ხოლმე აი ამ დეზინფორმაციის გამავრცელებლები ან სიძულვილის ენის გამომყენებლები. ხშირად ხდება, რომ აქტივისტები და ქალი აქტივისტები გადაწვის წინაშე დგანან, ხან პირიქით საზოგადოება ძალიან მომთხოვნი არის ხოლმე მათ მიმართ, რომ აბა ამ თემაზე რატო არ ლაპარაკობ, რატომ არაფერს ააკეთებ, თითქოს რაღაცნაირად აქტივიზმს არც დასვენების უფლება აქვს, არც რაიმე თემაზე ასე ვთქვათ გაჩუმების უფლება აქვს. ამ დროს შეიძლება ადამიანები სერიოზულ, არ ვიცი, გადაღლას, ფსიქოლოგიურ პრობლემებს ებრძოდნენ, თუნდაც იმ დეზინფორმაციის შედეგად გამოწვეულ სტრესს ებრძოდნენ და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ქალმა აქტივისტებმა და ზოგადად აქტივისტებმა უნდა შეაფასონ თავიანთი რესურსები სწორად და იყვნენ შემწყნარებლები საკუთარი თავის მიმართ. შენ გიყვარს ხოლმე იმის თქმა, რომ ყველაფერს შეიძლება ვერ მოვერიოთ და ვერ ვუშველოთ და ნამდვილად საჭირო არის, რომ გაზომო შენი შესაძლებლობები და ამის მიხედვით თქვათ წამოიწყო რაიმე აქტიური კამპანია, იქნება ეს თუ ჩაერთო რაიმე პროცესში. ეს არ არის მარტივი, იმიტომ რომ მუდმივად პრობლემებზე აქცენტირება და საჭიროებების მოგვარებაზე ზრუნვა დამატებით კიდე იმისგან, რომ რასაც თქვათ საქმიანობს ადამიანი პროფესიული თვალსაზრისით, საკმაოდ რთული არის. ამიტომ ამ გადაწვის წინაშე რომ არ აღმოჩნდნენ, შეუძლიათ თავიანთი რესურსები სწორად შეაფასონ. ასევე თერაპიაში ჩართვა ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ პერიოდულად პროფესიულ საქმიანობიდან გამოწვეულ სტრესს სჭირდება შველა. კარგი იქნება თუ სხვადასხვა თემაზე მომშავე აქტივისტები შექმნიან გაერთიანებებს, სადაც ერთმანეთს გაუზიარებენ, როგორც გამოცდილებას, ასევე გამოწვევების შესახებ ისაუბრებენ, რაც მათ წინაშე დგას და ასე გამომხნევებთ ერთმანეთს. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით ასო, რადგან თუ ასეთი ინიციატივები არ იქნება, ძალიან გაგვიჭირდება, რადგან აქტივიზმში დაკავებული ადამიანები ხშირად მოხალისეობრივად აკეთებენ
და ეხმარებიან სხვა ადამიანებს და როგორც თქვენ აღნიშნეთ, როდესაც დგება ემოციური გადაწვა, ფსიქოლოგიური პრობლემები, ხშირად ამ ადამიანებს არ აქვთ ის ფინანსური რესურსი, რაც მათ დაეხმარებათ, რომ კვალიფიციური ადამიანი დაიქირა და საკუთარ ემოციურ ჯანმრთელობაზე იზრუნონ. და ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ მიმართულებითაც გვჭირდება ერთმანეთის გაძლიერება და მხარდაჭერა და ეს ერთ-ერთი დიდი დაბრკოლება იქნება, რომლის გადალახვაში სერიოზული ძალისხმევის ჩადება დაგვჭირდება. ასევე აქვე მინდა დავამატო, რომ რესურსები არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც რაიმე პრობლემის გადაწყვეტა გინდა და როცა აქტივისტში ჩართული ხარ, სულ უფრო მეტი საჭიროება ჩანს, რაზეც ფიქრობ და გამუდმებით ფიქრობ იმაზე, თქვათ, რა მოაგვარო, როგორ მოაგვარო, კარგი საშუალება არის, რომ შენი ინიციატივები განახორციელო. ამიტომ ფიქრობ, გარდა იმისა, რომ ფინანსური რესურსები შეიძლება დონორი ორგანიზაციებისგან მოიპოვო, სახალხო დაფინანსებაც არის საუკეთესო გზა იმისთვის, რომ სხვადასხვა საზოგადოებრივი საჭიროება მოაგვარო და ამის არაერთი მაგალითი არსებობს. აი აქვე მინდა ვახსენო ორგანიზაცია ფემინა, რომელშიც მეც მუშაობ წლების წინ, ეს ორგანიზაცია ესე შეიქმნა. რამდენიმე ქალი გაერთიანდა, ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე მუშაობდნენ, მარტოხელა დედების პრობლემებზე მუშაობდნენ, შექმნეს ფონდი, სოციალური, ასე ვთქვათ, პლატფორმა, Facebook გვერდი, სადაც უამრავ ქალს დაეხმარენ ზუსტად აი ამ სახალხო დაფინანსების გზით და დღემდე გრძელდება ფონდი ფემინას მუშაობა. და ამ ადამიანებმა რამდენიმე წლის წინ ორგანიზაციაც დაარსეს, რომლის წევრი ახლა მეც ვარ და ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია, რომ ასეთ ტიპის გამოცდილებებს გვიზიარებ, რადგან გეთანხმები სახალხო დაფინანსება არის მნიშვნელოვანი ჩვენი ტიპის ორგანიზაციების ინიციატივების მხარდასაჭერად და ნელა-ნელა თუ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაშიც ეს კულტურა განვითარდება სახალხო დაფინანსების, ძალიან ბევრი ისეთი ინიციატივისთვის შევძლებთ მხარდაჭერის მოპოვებას, რაზედაც დონორები არ მუშაობენ, მათი სამიზნე ჯგუფები არ არიან, ჯერ არ არის ამ ტიპის სახელმწიფო დაფინანსებები და ვფიქრობთ, რომ თუნდაც როგორც სათემო ფონდების საქმიანობა არის, რომ თვითონ თემი იღებს თავის წვლილს იმ სათემო საჭიროების დაფინანსებისთვის, ზუსტად ასევე სახალხო დაფინანსებით ბევრი სათემო ინიციატივა იქნება მხარდაჭერილი და ჩემი შემდგომი კითხვა იქნება, რა გავლენა შეიძლება იქონიოს მცირე მასშტაბიანმა მოძრაობებმა უფრო დიდ ცვლილებებზე და რამდენად ეთანხმები, რომ ერთ ადამიანს შეუძლია სამყარო შეცვალოს. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ერთ ადამიანსაც შეუძლია თავისი გარემო უკეთესობისკენ შეცვალოს და მით უმეტეს ადამიანთა გაერთიანებებს და მცირე ჯგუფებს შეუძლიათ, რომ მასშტაბური მნიშვნელობის სოციალური ცვლილებები გამოიწვიონ. ყველა ის მაგალითი, რაც მე ვახსენე, თქვათ, სოდნის კაფეს, ფემინას, ეთო არსენიძის შემთხვევები, თუნდაც ჩვენი ორგანიზაციის არსებობაც ხო რამხელა სოციალური ცვლილებების მომტანი გახდა ამ საზოგადოებაში. უამრავი პროექტი იქნება ეს თუ რაღაც ინიციატივა, სრულიად მოხალისეობრივად, ანაზღაურების გარეშე, ჩვენი დროის თუ ინტელექტუალური რესურსის შედეგად განგვიხორციელებია, ხო? და ლელიანის მაგალითსაც ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება ამ მხრივ. თუნდაც ჩვენი ორგანიზაციის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ 2006 წლიდან ჯერ კიდევ, მაშინ როდესაც ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის ადგილობრივ ბიუჯეტში არც თუ ისე ბევრი თანხა არსებობდა, სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით, თქვენმა მეგობრებმა შეძელით და თუნდაც ლელიანის კულტურის სახლის რეაბილიტაცია მოხდა. ამ პროცესში ევროკავშირიც მნიშვნელოვნად დაგვეხმარა. ეს შენობა ახლა სადაც ჩვენი ორგანიზაცია არის განთავსებული, საბავშვო ბაღის შენობა არის და ამის სრული რეაბილიტაცია ზუსტად ჩვენი გუნდის ინიციატივით მოხდა და ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერით. თავდაპირველად ვიცი შენი მონათხრობიდან, რომ სულ სხვა თანხა იყო გათვალისწინებული და სულ სხვა მასშტაბი იყო დაგეგმილი, მაგრამ მე კიდევ უფრო მეტი რესურსის მობილიზება მოხერხდა. ხო, ესეთი პატარ-პატარა ინიციატივები მოკლედ მნიშვნელოვან შედეგებს გვაძლევს. და ამიტომ არასდროს მოკლედ არ დაგვეზაროს, ასე ვეტყოდი ადამიანებს, რომ ჩვენს გარშემო მიმოვიხედოთ, დავაკვირდეთ, რა საჭიროებები არის და შეგვიძლია თუ არა ამ ყველაფრის მოგვარება. თუნდაც ამოუკიდებლად, თუნდაც საერთო ინტერესების მქონე ადამიანებთან ერთად არ დაგვრჩეს შეუმჩნეველი საკითხები, იმიტომ რომ
ხანდახან აღმოჩნდება, რომ თურმე არსებობს გარშემო შესაძლებლობა, მაგრამ თავარი იყო საჭირო დროს და საჭირო ადგილას ამ ინფორმაციის მიტანა, თორე რესურსები გამოჩნდება ხოლმე მოკლედ და ამის სხვადასხვა ფორმაზეც უკვე ვისაუბრეთ. წუწუნი ადვილია, ნაბიჯების გადადგმა ცვლილებებისთვის ცოტა რთული და ყველად არ არის ნათქვამი, რომ 1000 მიზეზი შეიძლება იპოვო იმისთვის, რატომ არ დაიწყო და ვერც ერთი მიზეზი იმისთვის, რატომ დაიწყო. სწორედ ადამიანები, რომლებიც ცვლილებებისთვის პირველი ნაბიჯის გადასადგმელად მიზეზებს არ ეძებენ, ხშირად ისინი ხდებიან რეალური ცვლილებების ინიციატორები იმ სივრცეებში, იმ გარემოში, სადაც ცხოვრობენ და ნამდვილ ცვლილებებს ისინი აღწევენ. და მე ძალიან გადამდებიც არის ხოლმე რა, როდესაც შენს გარშემო ხედავ, რომ აი არსებობს ადამიანი, ვინც მუდმივად ცდილობს, რომ რაღაც კარგი გააკეთოს თავისი სოფლისთვის, პატარა ქალაქისთვის, შენს გინდება, რომ ამ პროცესის მონაწილე იყო თუნდაც. აი აქვე მახსენდება ჩემი მეგობარი, რომელიც როცა მუშაობდი ახალგაზრდობის საქმეთა და სპორტის განვითარების ცენტრში, იქ დადიოდა ხოლმე სხვა შეხვედრაზე, ტრეინინგზე და სულ მეუბნება ხოლმე, ხა დღეს არის ნიკა გოგოლაძეზე მაქვს საუბარი, რომელიც სრულად უანგაროდ რამდენ ადამიანს ეხმარება და საქველმოქმედო თქვა ღონისძიებებს აკეთებს, აქვს ძალიან ისეთი სერიოზული პლატფორმა TikTok-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე და აი ამ გზით ხანდაზმული ადამიანების ხარდაჭერას ახერხებს, პირადად უვლის ლოგინად ჩავარდნილ ადამიანებს, არ ვიცი, უამრავ ბავშვს დახმარებია თუნდაც ტანსაცმლით, სასკოლო ნივთების მომარაგებით, შეშით და ასე შემდეგ, ხო? და ნიკა ამბობდა ხოლმე, რომ აი მაშინ შენგან ვისწავლეო ეს ყველაფერი, რომ რაღაც გავაკეთო, რაც სხვა ადამიანს სჭირდებაო და ამ მოკეთ რაღაცნაირად უანგაროდ ვიშრომოო და ეს უკვე მისი ცხოვრების წესი არის და რა თქმა უნდა, მოკეთ ესე შეიძლება რომ ახდენდეს გავლენას ჩვენი ქმედებები და თქვენი გუნდის უკვე ხა ამ გუნდის წევრი მეც ვარ, მაგალითიც ზუსტად ამაზე მეტყველებს, რომ თქვენ აი ფერხულში მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაიბით. ზოგიერთი შეიძლება უბრალოდ ლელიანში აღარ ცხოვრობდეს, მაგრამ თავის ცხოვრების გზას მიუყვება და იქ ახერხებს მოკლედ აი ამ სულისკვეთების გამოვლინებას. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ერთ ადამიანს შეუძლია სამყაროს შეცვლა, აი აგერ ნიკა მოიყვანეთ ამის მაგალითად, რომელმაც ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება ნამდვილად დღესასწაულად აქცია და თქვენ აგრეთვე ახსენეთ ის პლატფორმები, სადაც ნიკა ძალიან აქტიურია და ჩემი შემდგომი კითხვაც ზუსტად ამას ეხება, როგორ ხედავთ სოციალური მედიის გავლენას თანამედროვე სამოქალაქო აქტივიზმზე, ეხმარება თუ აფერხებს პროცესებს? ხო, საინტერესო საკითხია და ასეთი პასუხი შემიძლია გაგცეთ. ზოგადად სოციალურმა მედიამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა თანამედროვე სამოქალაქო აქტივიზმზე, მათ შორის და ზოგადად ადამიანებზე. სოციალური მედია ხელს უწყობს ინფორმაციის სწრაფად გავრცელებას და ეს ერთგვარი ფუფუნება არის, იმიტომ რომ როდესაც მხარდაჭერა გჭირდება, ვთქვათ, ინიციატივის განხორციელებაში, სოციალური მედია და სხვა პლატფორმები ახლა უკვე ამ ყველაფერს ადვილად შეგაძლებინებს. ასევე შესაძლებელია რაღაც ღია დისკუსიების მოწყობა, ადამიანები აქტივიზმს შეიძლება უბრალოდ ბლოგის სახით ეწეოდნენ და უამრავი ეგეთი ჩემთვის საინტერესო ბლოგია, რომელსაც ვეცნობი. ხო, მე თვითონაც გამოწერილი მაქვს სხვა პლატფორმაზე, Instagram-ზე, TikTok-ზე თუ Facebook-ზე ადამიანები ან ორგანიზაციები, რომლებიც ჩემთვის საინტერესო თემაზე სწორ ინფორმაციას და სანდო ინფორმაციას მაწვდიან და რა თქმა უნდა ცნობიერების ამაღლებაში ძალიან მეხმარებიან. სოციალურ მედია რაღაცნაირად შემეცნების წყაროც გახდა. ამიტომ სხვა სოციალური პლატფორმა არის ინსტრუმენტი, რომ აქტივიზმი იყოს უფრო ეფექტური და უფრო მასშტაბური. აქვე მახსენდება ძალიან ცნობილი კამპანია Me Too, რომელმაც წლების წინ ადამიანების დიდი ყურადღება მიიპყრო სოციალური მედიის საშუალებით, სწორედ თუნდაც ამ კამპანიის მაგალითზე დასტურდება სოციალური მედიის შესაძლებლობები, მაგრამ არსებობს საფრთხე დეზინფორმაციის გავრცელება მოხდეს სოციალური მედიის საშუალებით და არსებობს კიდევ ერთი საფრთხე, რომელზეც ამ ბოლო დროს ამ ბევრს ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად შეიძლება უფრო აქტივიზმი იყოს უფრო ზედაპირული და ნაკლებად უფრო ესეთი გულითადი, ღრმა და მართლშედეგზე ორიენტირებული. ამიტომ აქტივისტებმა პასუხისმგებლობით უნდა გამოიყენონ სოციალური მედიის ძალა რეალურ სამყაროში, რეალური პრობლემების მოსაგვარებლად.
მადლობა ტასო. ძალიან საინტერესო იყო შენთან დღევანდელი გადაცემა. მე როგორც სათემო აქტივისტი გეთანხმები აბსოლუტურად იმ შენ სულისკვეთებაში, რაც სათემო აქტივისტთან მიმართებაში გააქვს. ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ სათემო რადიოების მიზანია ხელი შეუწყოს ქალთა გაძლიერებას. რადიოს აქვს საგანმანათლებლო დანიშნულება და მსმენელებს მიაწვდის ინფორმაციას ქალთა უფლებებზე, მათ პრობლემებზე, სხვადასხვა ცხოვრებისეულ გამოწვევებზე და მიღწევებზე. პროექტს ვახორციელებთ გერმანულ საერთაშორისო ორგანიზაციასთან DIU International-თან ერთად, სახელწოდებით მისი ხმა და პროექტის ფინანსური მხარდაჭერია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო. DIU International-ს პარტნიორობას უწევს გერმანული სათემო რადიო Z, რომელიც პარალელურ რეჟიმში ქართულ სათემო რადიოებს უწევს კონსულტირებას. დაგემშვიდობებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის და გისურვებთ წარმატებას.